თქვენ არ იცოდით რომ ხალხს აწამებდნენ სირცხვილია ჩაიდეთ ეგ მანდატები ჯიბეში და უთხარით ხალხს რომ დიახ ნაცმოძრაობ არის სისტემური დანაშაულის პოლიტიკური მფარველი და წადით პოლიტიკიდან აი ეს იქნება პოლიტიკური პასუხისმგებლობა პარლამენტის ვიცესპიკერი ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებს ადამიანთა წამებასა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტებზე პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღებისა და პოლიტიკიდან წასვლისკენ მოუწოდებს მართველი გუნდი დარწმუნებულია რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ აღმოჩენილი კადრები ნაციონალური მოძრაობისთვის სიახლე არ ყოფილა რადგან მათი შეფასებით რეჟიმი რომელიც ადამიანებს აწამებდა სწორედ ყოფილმა ხელისუფლებამ შექმნა ქალაქეთა კავშირს მეტი პასუხისმგებლობა ქონია რომ დაიხურეს ქუდი და სახში წავიდნენ და დაიშალა ეს პარტია და გაქრა და თქვენ კიდევ საპრეზიდენტო კანდიდატს დააყენებთ და თქვენ კიდევ საპრეზიდენტო კამპანიას ჩაატარებთ და იარეთ და ხალხს მოუყევით როგორ აწამებდით ადამიანებს დაუდგით ვანო მერაბიშვილს ტელევიზორი დაუდგით საგანში და 24 საათი აყურებინეთ როგორ აწამებდნენ ადამიანებს უნდა ადგეთ და თქვათ მე ვემიჩნევი ამ ყველაფერს მე ვემიჩნევი აი ამ ნაციონალურ როგორც საზოგადოებამ უკვე შეარქვა და ექსპერტებას ნაციონალურ სადისტურ მოძრაობას საკმარისია ყველაფერი ხდებოდა მიხეილ სააკაშვილის ხელშეწყობით მისი დავალებით და სამწუხაროა ის რომ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები კრიმინალები ამ ყველაფერში იყვნენ ამ საქმეების გამბრავებლები ყველა საქმეს აქვს თავისი მიზე შედეგობრივი დგენილი ადამიანთა წამებასა და არაადამიანურ მოპყრობაზე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას იღებენ და თანამდებობების მიუხედავად დამნაშავეთა დასჯას მოითხოვენ ნაციონალური მოძრაობის წევრები. მათი თქმით, 9 წლის განმავლობაში დემოკრატიულ სახელმწიფოს აშენებდნენ. აღმოჩენილმა კადრებმა კი გატარებული რეფორმები კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები გამოძიებასთან თანამშრომლობისა და დამნაშავეთა გამოსავლენა საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნის აუცილებლობაზე საუბრობენ. ვაზობთ ყოველგვარი პოლიტიკური კონფრონტაციის გარეშე იმ იდეას, რაც ჰქვია საგამოძიებო კომისია. ჩვენი მონაწილეობაც მათ შორის იმ პირთა პასუხისმგებლობის დაკნინების საკითხში, რომლებიც გამოვლენილი იქნებიან როგორც ამ დანაშაულის მონაწილეები. მე ვფიქრობ, რომ არის მნიშვნელოვანი. მგონი არსებობდეს ნორმალური ჯანსაღი, ფსიქიურად დალაგებული ადამიანი ამ ქვეყანაზე, რომელიც სხვანაირად ფიქრობდეს, რომელიც ფიქრობდეს, რომ ვინმე შეიძლება ეს დანაშაული ეპატიოს, ფიქრობთ, რომ ჩვენ გმართებს ამ საქმეში არამხოლოდ მხარდაჭერა გამოძიებისა, არამედ მონაწილეობა და კონკრეტულ კადრების მიღმა ყველა ჩვენთაგან ის და ათასობით ჩვენი მხარდამჭერის სახეები გინდათ რომ დახატოთ, ეს აუცილებლად თავისთავად სურო ამოგვიკეროთ პირი სტრასბურგსა თუ ასეთ სხვადასხვა ქალაქებში, მაინც გამოიწვევს საქართველოს იზოლაციას, ეს ორჯერ ორი ოთხია. საზოგადოების ნაწილისთვის კადრების ჩვენების გამო შინაგან საქმეთა სამინისტროს შეცდომაზე საუბრობს ნუგზარ ციკლაური. ოპოზიციონერი დეპუტატი ერწმუნება, რომ ვიდეოში კონკრეტულ პირთა იდენტიფიცირებაც მოხდა, რაც მისი თქმით დაუშვებელი იყო. იმისთვის რომ მომავალში მსგავსი ფაქტები აღარ განმეორდეს ნაციონალები, შინაგან საქმეთა სამინისტროს მუშაობაზე საპარლამენტო კონტროლის დაწესების ინიციატივით გამოდიან. ასე ვთქვათ, აღარ განმეორდეს ესეთი ფაქტები, ფიქრობ, უნდა შეიქმნას მაღალი საპარლამენტო კონტროლი შინაგან საქმეთა სამინისტროზე, იმიტომ რომ თუ სისტემა მუშაობს, ამ სისტემას ჭირდება კონტროლი და გუშინ რამდენიმე ადამიანმა პირდაპირ სამეგრელოში დამისახელა კაცი, ვინც არის აი ამ კადრებზე აღბეჭდილი. მე ვფიქრობ, თუ ეს არის პოლიტიკური მიზანი, ეს არის ძალიან ძიმე შეცდომა ხელისუფლების მხრიდან. პატივი და ღირსები, ჯალათი ბედუკაძე რატომ არის შემკობილი? ან სხვა ჯალათები რატომ გავარიდათ პასუხისმგებლობას? იგივე ბასტი და ბუბუ, რომლებიც ჩანან იმ კადრებზე, როგორ აწამებენ ადამიანებს. და რატომ ნიშნავს წამებისათვის ბრალდებულებს თანამდებობებზე, როგორც ეს არის სერგო ჩაჩიბაიას შემთხვევაში სამეგრელოში? ოპონენტებს დემაგოგია შეადანაშაულებენ კოალიციის წევრები. დიახაც, ნაციონალური მოძრაობა არის მიხეილ სააკაშვილის, ვანო მერაბიშვილის, ზურა ბადეიშვილის, გიგა ბუკერიას პარტია. და თქვენ თუ გინდათ რომ გაემიჯნოთ ამას, გაემიჯნეთ როზე. კოაბიტაცია შეიძლება ამ ხალხთან? მე ვსვამ ასეთ კითხვას. არავინ გამიბედოს, ვინმე მითხრა ამ ხალხთან კოაბიტაცია. კრიმინალებთან კოაბიტაციას ნამდვილად არ ვაპირებ. ფსევდონაცების 9 წლის მართველობის პერიოდში, უბრალოდ ძალადობის პერიოდში, რაღა უბედურება არ გადაიტანა ჩვენმა ხალხმა.
დამისახელეთ ერთი სფერო მაინც, რომელიც არ იყოს კატასტროფულ ვითარებაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ აღმოჩენილი კადრები პარლამენტში 1 ივლისს დაგეგმილ დახურული შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი განსახილველი თემა იქნება. თავდაცვის სადავო შიშრობის კომიტეტზე ძალოვანი უწყების წარმომადგენელს მოუსმენენ კითხვები და ისმება ჯიჰადის სახელით გავრცელებულ ვიდეოებთან დაკავშირებითაც.